თობით სწორედ მის შემდეგ არის. იცით რომ ანუ შოთა არის ასე ვთქვათ გამოჩენილი ბიზნესმენი და მას აქვს თავის საქმე. მისი განცხადებიდან ჩვენ ქონდა მოლოდინი და მივიღეთ კიდევაც პასუხი რომ მას მან გააკეთა ის არჩევანი რომ ბიზნეს აქტიურად დაუბრუნდეს შესაბამისად ის შეუთავსებელი იქნებოდა მისი საპარლამენტო მოღვაწეობა ამიტომ მან ასეთი ცივილიზებული ფორმით განაცხადა რომ ტოვებს პარლამენტს Emzar Kutsianis informatsiit parlamentan momxtari dapirispirebis sakmeze politsias is amdromde ar gamouqitkhavs. Deputati atskhadebs rom mas tavs daesqnen utsenzuro sitqobit mimartes, ramats misim khridan sapasukho reaktsia gamoizvia. Patriotta aliansis tsevri aseve ambobs rom pasukhismgeblobas ar gaurbis. Amave sakmeze gushin uqeba aktsiis monatsileebi gamouqitkha. Tavs damesxe jgupi, tsxrebtan ertad. Da vigeriebdi taws, ai ese vkhedav, dresats mashinasats vkhedavdi da dresats ese vkhedav. Gogoebi ro palos gitsodeben adamians, vashkas. Es mosatmenia? Es ari sitqvis tavisubleba da es ari is koridori, is ertskhvelis? Shemoutrialdi da vagine, vaginebdi. Ki batono, gasagebia, gamomiqvanis mdgomariobidan da viginebodi. Ki batono. Magram kheli me aravisvis ar damirtqia. Da etqoba tken arisit rogora khelis dartqma. Polisiam imis magiurad ro davetsavi parlamentari. Მე შემოჭა, იმათ კიდე თავისუფლება მისცა. რას ნიშნავს ეს? სასამართლოდან დევნა მიდის, პროკურატურიდან დევნა მიდის, ყველა მხრიდან აბსოლუტურად მიდის დევნა და ღირსებიანი დეპუტატი ვარ და არა უღირსო დეპუტატი. მე ჩემი ცხოვრებით მოვედი იმ დეპუტატობამდე. როდესაც ადამიანს თავს ესხმიან შემოკარგებო, მას აქვს უფლება თავდაცვის თავდაცვის ღონისძიების გატარების იქ თქვენ კადრებში რომ ეს ახალ ხშირად ახსენა ბატონმა ემზარმა რომ ეს წინასწარ ორგანიზებული აქცია იყო მისი ფიზიკური ანგარიშჭორების მიზნით და ამის კონკრეტული მტკიცებულებები ჩვენ გვაქვს ჩვენ გამოძიება როდესაც დაგვიძახებს აღნიშნულ ფაქტებთან მიმართებაში მივაწვით ყველანაირ ინფორმაციას მაგრამ ერთი გვიკვირს დღეს ასევე იმ უნდა დაწყებულიყო გამოძიება მუქარასთან მიმართებაში მე როდესაც ვახსენე ფაქტები მიწაში ჩადებაზე ანგარიშჭორებ ეს არის მუქარა მამამისის მხრიდან, დავით ბერძენიშვილის მხრიდან, როდესაც ეს მუქარა განხორციელდა, ზუკა